გამომჭიდობის. მე ვარ მანანა მარტყოფიდან. ტური გაცივდა. და ისე შემომისაღამოვდა, რომ ნინოს ჯერ არ უმეცადინია. მაღლა ბავშვებს ტელევიზორი აქვს ჩართული და ეხლა აქ ჩამოაბძანებ ქალბატონს. მე ყავას დავლებ და ნინო კიდე დაწერს. მანამდე ამპურს ავაც უკვე გაციებულია ჩემი ტურები, ფუმფულები და ვინც დიეტაზე ხართ არ უყურებთ. ეხლა რა მინდა მე? ან ისი ჩაის ტიპო, ან გავრიცხე. ასაკ დავკიდებ. იმიტომ რომ ზეღან რომელი ჩაის ტილოებიც ვიხმარე, გავაუბედური ყველა და გარი გასარიცხი. ესე. ნინო ჯერ არა დაგიძახე. ხო, იმიტომ რომ ისა უნდა გაზიავანთო, რომ არ შეგცივდეს აქ. ეს პირველი. ამა შევდებ, ეს ცოტა თბილია და ჩავდებ საფურეში. აი ამინდი რომ გამოვა ერთი რა ქვია იმას ლაშას წასვლას კიდე გავაკეთოთ მე და თქვენ საპურე, იმიტომ რომ მე საპური არ მაქვს და ბაზრობას ძალიან ძვირი მიდა, ხის ამინდა რომ ისუნთქოს, ასე ვთქვათ რა, არ დანესტიანდეს არ რაღაცა და ანუ კარგი რომ იყიდო ღირს ძალიან ძვირი, სადღაც 65 ლარი დამეფასეს და ისიც არ არის ძალიან ევადი, აი ამასაც ვერ ჩავდებ. ავაშენე პური. ცოტა შუაში გამოწიო. ჯერჯერობით პარკში არ ჩავდებ, რომ შეიძლება მას სადღაცას აქვს კიდე რაღაცა სითბო და არ დამიცონდეს. ეი. აქ მიდგა კალათა და პურსაკდებ ხოლმე. ხო და ლაშას ერთი სადმე წასვლა ჩვენ ისავქნათ საპური უნდა გავაკეთოთ აუცილებლად. რა თქმა უნდა ლამაზად გაკეთებული რომ ოთახში ინტერიერს მოვხდეს. აი ამაზე დაამიწერეს. აი ეს რუა პატარა ადგილი და აი ეს არ უხდებაო. ვიცი რომ არ უხდება. ეს სამისთვის არ იყო ნაყიდი. ეს იყო მაგიდისთვის ნაყიდი, ნუ გარეთ რაღაცა რომ უცბად გადააფარება შეიძლებოდეს და რო უკვე რო დავალაგეთ და აღმოჩნდა რომ პლუშატკის ქვეშიდან გაზი გავიტანე და ის რომ და მეხმარა, აი მაშინ მივხვდი რომ აქ უნდა და ის არ მქონდა რაც უნდა გამეკრა და ავდექი და სხვა გზა რო არისო ეს გავჭერი, იმიტომ რომ კედლის დაზიანებას და გატულტულას მერჩივნა რომ ეს გამეჭრა და აუცილებლად ვიყიდი ისეთ რაღაცას რომ შეიფერებოდეს, იმიტომ რომ ეს ხო წითელია და ეს შავი, მაგიტო ვიყიდე ეს წითელი და საბარაუდოდ რაღაცა სერფერს უფრო აურჩევ, რომ იყოს ამის ფერი, იმიტომ რომ წითელი აღარ მინდა, ძალიან ჩავქურთდე. ხო და ძალიან რომ არ ავწითლდე და ავშავდე და რაღაც ფერები არ გამოვიდეს, უფრო სერფერს შეურჩევ, რომ აქაც იყოს. აი აქაც ეს გამჭვირვალე, იმიტომ არის გაკრული. ნაწილ-ნაწილა მქონდა და ერთ ფერში გავაკეთე. ამასაც და აქედან ბოლომდე. გაიმშრალე? აი ეს ალფეთკი აქ და მოდი ახლა მე ყავას დავლებ და შეგირე დავალებები. აი აქ არის ალფეთკი.
მე გაზიავანთო. ერთხელ მე უნდა დავჭე. ა კოჩრის გარეშე რა რამდენჯერ აქვს ხი უკვე. იმიტომ რომ გასრო ვანთე რო უშვებ. მე რო შვები ხოლმე ეგე და ერთხელ თუ მელოტი გამოჩდი არ გაგიკვირდეთ. ხო, ეხლა მინდოდა მე ავიშ ჭიქა, აი ეს ამაკ 6 ცალიდან ეს ხადამჭა. მე ხო ძალიან შუსტრი ვარ პტრევაში და თავიც აი რო გითხრა კონკრეტულად რომელიმე ჭიქა მაქვს, ამითაცაც ვსვავ ხოლმე. ა ვიცი, რაღაც რუღაცეებითაც. ამოვალაკოთ ნინოს ჩანთა. ეს ის ჩანთა ჩინელებში რო ვიყიდე. ესე იგი პენალი ხო მოყვა. ესეთი მხარზე ასაკიდი ჩანთა მოყვა, ესეთი ასაკიდი ჩანთა მოყვა და კარგია ფიანობაში. ეხლა ой ნედა. სანამ შენ ერთი ხაზი გამოწერე მე ყავა მომჭი. ეხლა დამეძინება. დაწერე მიდი დაწერე. დედა. გათენდა ქალო, იცი რამდენი გაკიდე მიდი. ეს ხო დამეძინა. მიდი გავგრძელე შენ. ორიანები აქვს გამოსაწერი და ქართულში ა და ი. აუ, გაგვიცენებია. ისინი სკოლაში უნდა გამოვაწერა. აბა რა უნდა გამოწერო? აი, აქაც კიდე უნდა გამოწერო. ა და ი გამოწერილი გაქვს და ია უნდა დაწერო, ია. თუ არა? ჩეგრე გვიწერო და ვისაუ კითხო ხალხო? შენ ის მეორე როული არა გაქვს წაღებული? ესეთი ორი. არა მაქვს. არ ვიყიდე, გიყიდე. მაშინ იმაში და გამოვწერო. ხო გიყიდე ესეთი გამოწერილი რო არ არის, კი? მიდი, მიდი. ნასავ ხალხო. ბავშვებს აქვთ ეგეთები და მე არა მაქვს. შენც გიყიდე? ხო. ერთი თირკმელის ფასი გადავიხადე, დიდი როული ვიყიდე. მედი კაი მოიცინე სა შეგეშლებ. ო, ოღონდ ეს პასტანი დაწერე. და დე კარგად, ნუ უფაცუნებ. მედი რომ უნდა დაიბანო კიდეც შენ. შე რომ მორჩები და რომ დაგაძინებთ, უნდა შეგიკერო ბალიში. ხო. შენ გააგრძელე. სკამზე დასადებათ უნდათ იქ სკოლაში. რო ხისები კია, მარა ცივი არის და ან კალგოტკით რაღაცა რო სხდებიან, ცივდებიან. ივანესაც აქონდა და ბარბარესაც ეგ. მაგრამ გადავყარებდი. იმათ ამჟამად არ უნდა, სახში არიან და ამას უნდა. მე სკოლაში. დღეს ლექსი მოყევი? ვე კარგად. რა გითხრა მასთან? მერე. ყველა მიცოდა? რამდენი მარიცოდა? რატო? არ შეწავლია. კაი, მიდი, მიდი გააგრძელე დროს, ნუ კარგა. მიდი რომ იმათაც შეიძლება და უნდა გაჭამოთ. რა გჭირს? კვალეჩი. შენთვის აი შუაში უნდა ავაშენო ცალკე ტუალეტი, მაინც უნდა დაძიხარ. მიდი დროზე. 1 2 3 4 5 6 7 ორიანი აქ დაწერი და ყოველ მეორე ორიანზე ტუალეტში მიდის, რომ დრო გაიხანგრძლიოს. ცხან ტუალეტი დრო გამოვიდა, კუდა აახტა. და ეს ორივე თათიში სახეში გაულაწუნა. ბღავილით მოვიდა. ამ დრომდე არასოდეს არის მიქნია ხოლმე ამ და
ამ ფულმა ძალიან გამიგრძელა და მე სანამ მაღალა ოთახები მივალაგე მეთქი სანამ ბოლო მოვჩე რომ შემეძლოს ესე დავჯდე თორე რაღაცა რომ მოგხოლმე გასაკეთებელი და ესე ვსვავ და მე გავდივარ აა ურევს ხოლმე აი აი ასე როდის მორჩება ახლა ადა ის როდის მორჩება ალბათ რა ვიცი აუ ყავდები აქ ხავსი მომეკიდება როდის ეს მორჩება რამეს მარა 9 საათზე და წეღან წეღა რატომა დაგვაგვიანდა რო აველი და აქაც აი ის რო გადავიღე და ავედი ედინა პირველი B კლასი. A, B, ეს არის B კლასელი. ისინი არიან A კლასელები. ეხლა ეს. ეს მე მეგონა. მეც ვიყავი A კლასელი და სულ მეგონა რომ ჩემი შვილები C კლასელი უნდა ყოფილიყვნენ. ეს ყველაფერში აბუეტია და ხან აქედან წამოუწექი, ხან იქიდან და აო აი ეგრე. ცოტა მუქად გააყონე. სხვა ფანქარი აიღე. აი, ფერადი აიღე. არა, დე იყოს ეს. აი, ძალიან არ დააწო, შვილო მოიჭრე ის ფორმა. მიდი ეგეც მოჩი და დაუძახე ხო გაჭმევთ. ო, რა კაია. აბა რა მაგარია, ძლივში საშენო რამე არ ვახსენე. ნუ იქეკები, ტელეფონ მოიყონე ხალ. შენ გააგრძელე მან. მიდი. მე მოტილიყავ. და დამეწყება მეც ფხანა. მიდი, მიდი დროზე. გაცხელა საჭმო. და რა არის შეტმელი? ტანელობიო. და ჩიხითმა ხაშიც არის. ჩიხითმა არ ვიყო. წლის ერთი რაღაც არა, რაც არ გიყვარს. ჭამე, ჭაჭა. ჭამე. ამოგივი და კბილო. არა. ო, ამოგდის. კიჩანს. ამიდაოთ დაგებშვიდობებით, სანამ ამათ არ დავალაგებ საწოლებს და მივაძილქუშებ. მერე თან შევკერავ იქ რო ხვალე დილისთვის კონდეს ბალიშს და თან ვიჭურავ